შვეიცარიის ელჩის ეს კომენტარი. ვიცი რომ ის არის საქართველოს მეგობარი. ვიცი რომ ის მას მართლაც გული შესტკივა ჩვენი ქვეყნის მომავალზე, დღევანდელობაზე და ის ბევრ მხრივად გვეხმარება ჩვენ. ამ შემთხვევაში ამ კომენტარზე გამიჭირდება რაიმე კონკრეტული თქვა, რადგან საინტერესოა და დავინტერესდები პირადად, რას გულისხმობს, კონკრეტული რა ფაქტები შეიძლება გქონდეს მას იმისათვის, რამაც ეს განცხადება გააკეთებინა. ფაქტია, რომ ერთი რამ, რომ თუ ასეთი შემთხვევები არსებობს, ჩვენ გადამჭრელი, აი დაუყოვნებელი ხისიერი ზომები უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ თუ საკანონმდებლო ბარიერია, აღმოიფხვრას საკანონმდებლო ბარიერი. თუ ადამიანური პრობლემაა, მითუმეტეს თუ არსებობს რაიმე მინიშნებაც კი მექსთამეობისაკენ, უმკაცრესი ზომით ამოუშანთოთ.